არა, ჯერ თუ შეიძლება ცოტა რომ აღახოთ. აი ამ მენეჯერ ბადოი. ოკეი გამოატარე რა შეიძლება რა. Bonjour, vous allez bien? Ça va? Bonjour, vous allez bien? Mais oui. პირველ რიგში მე მინდა გითხრათ, რომ მე ძალიან მიხარია, რომ ზუგდიდში დღეს ჩვენ ყველამ ერთად გავხსენით ამერიკის ელჩთან ერთად ამერიკული რესტორანი კიდევ ერთი მაკდონალდსის, ეს არის უკვე მეშვიდე იქნება საქართველოში. ეს არის უნიკალური პროექტი, როგორც უკვე ბატონმა თემურ ჭკონიამ გითხრა, ევროპაში ამ ტიპის და ასე ტექნოლოგიები გაკეთებული მაკდონალდსი არის მეხუთე დღეს ევროპაში და სწორედ მისამებელია, რომ ზუგდიდი იქნება ის ქალაქი, სადაც ესეთი მაკდონალდი გაიხსნა და დღეს უკვე ფუნქციონირებს. ძალიან მიხარია, რომ ეს პროექტი გახორციელდა სწორედ ზუგდიდში, რომელიც დაждდა 5 მილიონი დოლარი, უნდა დამჯდარიყო 2 მილიონი დოლარი, მაგრამ 5 მილიონი დაიხარჯა. ძალიან ეფექტურად დაეხმარა ადგილობრივი ხელისუფლება, გუბერნატორი, რომელიც არქიმდევრულად ჩართული, მისის გამო ვაფშე ზოგადად მთელი რიგი ეს შეღავათები, რაც გასაკეთებელი ყველაფერი დავეხმარე ჩვენ და მე მინდა დიდი მადლობა გადავუხადო ამერიკის ელჩს, რომელიც არის ჩვენი ქვეყნის მხარდამჭერი და კიდევ ერთხელ ჩვენ ყველას გვიხარია, რომ კიდევ ერთი ამერიკული რესტორანი გაიხსნა საქართველოში. ბატონ პრემიერ.